მოგესალმებით. ვაგრძელებ ქსოვის გაკვეთილებს. დღევანდელი გაკვეთილი დაეთმობა აი ამ პატარა ჟაკეტის ქსოვას. აქ ჩვენ ვხედავთ რამდენიმე ჩვენთვის ახალ დეტალს. ეს არის რეგლანი, რომელსაც თანდათანობით გაჩვენებთ. აგრეთვე აი ეს ნაპირი, კანტი, ასე ვთქვათ, რომელიც არის ძალიან ლამაზი. ესე გამოიყურება. დღეს ჩვენ ვისწავლით აგრეთვე თვლების ამოყვანას. ინახეთ თვლების ამოყვანას და განსხვავებული ნაქსოვის მიქსოვას. წინა გაკვეთილზე ვისწავლეთ რეგლანის ერთი დეტალის მოქსოვა. ანუ ვნახეთ და მოვხსოვე ნიმუში, სადაც თვლები მოუმატე და გამომიყვანე ისეთი ფორმა. დღეს კი ვისწავლით რეგლანის გამოყენებას უშუალოდ პრაქტიკაში. თქვენ ეკრანზე ხედავთ სქემას. ეს არის ის სქემა, რომლის მიხედვითაც უნდა მოიქსოვოს ჟაკეტი რეგლანის გამოყენებით. შეგახსენეთ, რეგლანი ეს არის ქსოვაში მეთოდი სახელოს გამოყვანის ნაკერების გარეშე. აქ არის მოყვანილი თვლების რაოდენობა მოზრდილი ადამიანისთვის. მე ავკრიფავ 10 თვალს კონკრეტის მოსაქსოვად, სახელოების მოსაქსოვად 5 თვალს და ასევე ზურგის მოსაქსოვად 10 თვალს. მოვიმარჯვოთ ჩხირები და აკრიფოთ ერთი განაპირა თვალი. კუნკერდისთვის 5 თვალი. 1 2 3 4 1 თვალი რეგლანის ზოლი. შემდეგ სახელოსთვის 1 2 3 4 5 რეგლანის ზოლისთვის 1 თვალი. ზურგი 10 თვალი. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 რეგლანის ზოლისთვის 1 თვალი. შემდეგ სახელო 1 2 3 4 5 რეგლანის ზოლისთვის 1 თვალი და კონკერდის მარცხენა ნაწილის 10 თვალი. ანუ ჩემ შემთხვევაში 5 თვალი. 1 2 დავიტან პირველ რიგს მოვხსოვ უკუღმა თვლებით. ასე რიგის ბოლომდე. მოვხსოვე უკუღმა რიგი და ახლა ვხსოვ წამა რიგს. რიგი გადავიტან პირველ წალს. ქსოვა იწყება გულმკერდის მხრიდან. ანუ ახლა ვხსოვ მე მინიატურულ ჟაკეტს. 1 2 3 4 5 ნამატი რეგლანის ზოლი, ნამატი. შემდეგ სახელო 1 2 3 4 5 ნამატი რეგლანის ზოლი, ნამატი. ზურგი 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 ნამატი რეგლანის ზოლი,
ნამარხი. სახელო. 1 2 3 4 5. ნამარხი, რეგლანის სოლი, ნამარხი. და გულმკერდის მარცხენა ნაწილი. 1 2 3 4 5. და განაპირა თვალი. მოვატრიალოთ. ყველა თვალს ვწოვთ უკულმად. ნამათსაც ვწოვთ უკულმად. აი, ვხედავთ ნამათ თვალს, ვწოვთ უკულმად. ასე რიგის ბოლომდე. ხსოვე უკუღმა მხარე და ხსოვ ისე უკუღმა მხარე. აი, ნიბედი ამ ნამატი რომ გავაკეთეთ, მოგხსოვე ეს ნამატი, ეხლა ისევ ვაკეთებ ახალ ნამატს. ანუ თვლები უნდა მოემატოს აქ. შემდეგ რეგლანის ზოლი, ანუ რეგლანის ზოლს ვეძახი აი ამ წაღმა თვალს. გამყოფი, ასე ვთქვათ, რომელიც ყოფს გულმკერდს სახელოსგან, სახელოს გურგისგან და ასე შემდეგ. გაცნობა გამოჩა ვალის მომადება ღია ისე მაგრამ ისე იმიტომ რომ ნახეთ აი ეს ადგილი იყო და უნდა მომემატებინა თვალი. აი მივადგეთ ისე ღია ადგილს რეგლანის სოლს ნამატი სოლი. ეს არის ზურგი. ეს არის სახელოების ადგილები. ეს კიდე გულმკერდის. მოვატრიალე და უკუმა მხარეს მოვხსოვ.
ეს არის ზურგის მხარე, ეს არის სახელი, ეს კიდე კონკრეტ. შემდეგ გასწავლით უკვე ამ დეტალების გამოცალკებებას. ანუ სახელოები წაეხსოვება, ზურგიც, კონკერდი და დაემსგავსება ჟაკეტი ჟაკეტს. მოგხსოვეთ ყველა ნაწილი. ეხლა მინდა მე, რომ ეს ნაწილები ერთმანეთში გადავაკერო. ამისათვის შემოვატრიალებ ასეთნაირად ყველა მხრიდან. მე ვიყვან პირისპირ ნაჭრებს, მოგხსოვე ნაჭრებს, კონკერდის, ზურგის დეტალი, კონკერდის და ზურგის დეტალი უნდა მივაკერო და სახელი. ვიღებთ დიდ სახლს, ვიღებთ დიდ ნემს, გავუკეთ ამისივე ძაბს, მე აგრე ძაფი ერთკეცად. ჩაგება ხდება ასეთნაირად. აი ამ ფლებში უნდა შევუყაროთ ნემსი. იგივე
ეხლა სახელო ფი ჩავკლათოთ ნაკსოლში. მარ გამოიგე. ვნახოთ როგორ გამოვიდა. კარგი პირიდან. აი, ესე გამოიყურება. ასე გადავაგერებ მეორე მხარესაც. ია ორ ნაჭერს. Thank you.
როგორც ხედავთ, წავაგრძელებთ ფლები იმისათვის, რომ ღილებისთვის გავაკეთოთ პეტლები. შემდეგ უნდა დავყურო აქ 4 თვალი. არა, 4 თვალიც არ მჭირდება. 2 თვალს დავყურავ. არის მოგწოდ. და ვაკეთე ღილებისთვის სივრცე. უკუმა ვიდან სწორ. ეს დაიდეთ. რამდენი თვალით დავხურე? რამდენ თვალს მივუმატებ? 1 2 намотрет слова этот мир и на кредита გამოვიდა ეს კი პატარა პეტლები.